ამჯერად ჩვენი გადაცემის სპორტკლუბის ობიექტივში კარტინგი მოხდა. 30 წლიანი პაუზის შემდეგ ბავშვებში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ადრენალინით სავსე სპორტის სახეობა ბათუმში დაბრუნდა. კარტინგის კლუბმა ფუნქციონირება დაახლოებით 1 წლის წინ განაახლა. დღეს კი აქ უკვე პროფესიონალურ დონეზე 6-დან 11 წლამდე 4 ბავშვი ვარჯიშობს. სამწვრთნელო პროცესი ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაწესებული რეგულაციების დაცვით კვირაში 3 დღის განმავლობაში მიმდინარეობს. ჩვენს რეგიონში მივიწყებული სპორტის ამ სახეობის სულისჩამდგმელი ალექსანდრე ბაღათურია იმედს გამოთქვამს, რომ კარტინგი მოსახლეობაში პოპულარობას მოიპოვებს. მე ბავშვობიდან ფორმულა 1-ის ფანი ვარ. აი, ჩემი არცერთ ბოლას არ უშობ, ტელევიზორში უყურებდი. არაერთ ბოლაზე ვარ ნამყოფი, მონტე კარლოში, მონცაში, ისტანბულ პარკში რა ფორმულა 1-ზე და მაგი არ ერთერთ ჩემი ჰობი იყო. აი, გადავწყვიტე კარტი რო შევიძინე, მე წამოიქნა ის პრობლემა, რომ ჩვენთან ინფრასტრუქტურა საერთოდ არ არსებობს. და თავიდან ნერგავთ აბსოლუტურად ყველაფერს. აი, ბოლო კანჭი, პირველი კანჭიდან დაწყებული, აი, დამთავრებთ ყველაფრის, ყველაფერს ვაკეთებთ, ვცდილობ და ყველა დღე რაღაც ახალი ღვაწლი შეგვაქვს ამ სპორტის სახეობაში. ბათუმის კლუბის წევრები ამ ეტაპისთვის საქართველოს ჩემპიონატისთვის ემზადებიან, რომელიც 6 ეტაპისგან შედგება. ტურნირი სტარტს 4 აპრილს აიღებს და ოქტომბერში დასრულდება. ჩემპიონატში მონაწილეობას 6-დან 12 წლამდე 14 მრბოლელი მიიღებს. საპრიზო ადგილებზე გასული სპორტსმენები სხვადასხვა სახის პრიზებით დაჯილდოვდება. ამ ხოლო ჩემპიონატის ტრიუმფატორი დეკემბერში ბაჰრეინში გასამართ საერთაშორისო ტურნირზე როტაქს მაქს ჩელენჯის გრან-პრიზე იასპარეზებს. ჩვენ დიდი ხანია ვამზადებთ ბავშვებს შეჯიბრებებისთვის, რათა მათ მიეღოთ საპრიზო ადგილები. იმედს გამოვთქვამთ, რომ დროთა განმავლობაში ისინი კიდევ უფრო დახვეწენ უნარებს. ამ პირველ ეტაპზე მოლოდინები ორი ბავშვი გამოვტივართ, ალექსანდრეს ვიმედოვნებ, რომ საპრიზო ადგილს აიღებს და რა შეიძლება ილიკოს, ილიკო ისწავლის, იმიტომ რომ ძალიან დიდია სხვაობა ამ კლასში, ასაკობრივი სხვაობა. პატარა მრბოლელებს ბათუმის კლუბში მართვისა და უსაფრთხოების წესებს ასწავლიან. ბავშვების ოცნება კი სამომავლოდ ფორმულა 1-ში ასპარეზობაა, რაც შესაბამისი ხელშეწყობის შემთხვევაში სავსებით რეალურია. სწორედ კარტინგით დაიწყო მსოფლიოს შვიდგზის ჩემპიონმა ლეგენდარულმა მიხაელ შუმახერმა. ასევე კარტინგის სიყვარულს უკავშირდება მოქმედი მსოფლიოს შვიდგზის ჩემპიონის ლუის ჰამილტონის ბრწყინვალე კარიერა. კარტინგი ერთი შეხედვით რისკთან და შიშთან ასოცირდება. პატარა მრბოლელების მშობლები კი ამ დროისთვის უსაფრთხოებაში სრულად დარწმუნებულები არიან და რბოლას ჯანსაღი ცხოვრების წესად მიიჩნევენ. პირველი მოტივაცია ბავშვისთვისაც, ასე ვთქვათ, როდესაც აუხსენი აღნიშნული თუ რას მოიცავს აღნიშნული სპორტის სახეობა, ამიტომ აუხსენი თვითონაც დამეთანხმა და თვითონაც გადაწყვიტა, რა თქმა უნდა, რომ დაინტერესდა უბრალოდ აღნიშნული სპორტის სახეობით. გავყვები იქამდე, სანამ მას მოესურება აღნიშნული სპორტის სახეობის დაგავება. მე სპორტ დავინახე ტელევიზორში და როდესაც გავიგე, რომ ეს სპორტი ბათუმშიც იყო, ჩემი ნები ჩემოვედი ამ სპორტში და სულ რაღაც 1 წელია უკვე ვარჯიშობ. ჩემი ოცნებაა, რომ ვიყო ფორმულა 1-ის მძღოლი და მე მინდა, რომ ვიასპარეზო ფერარით. მე ვიყო ბაღათური 6 წლის. 1 წელია ვარჯიშობ. ჩემი ოცნება დიდი სპორტსმენი გამოვიდა. მე ვარ გაბრიელ ტუღუსი, 6 წლის, 1 წელი დავდივარ კარტინგზე. ძალიან მომწონს კარტინგი. ბათუმის კარტინგის კლუბს სულ მალე კიდევ ორი ახალი წევრი შეემატება რეგიონს. მომავალში უკვე გოგონათა კატეგორიაში მარინა ქათამაძე და ევა კუბლაშვილი წარმოადგენენ.